გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ ზალწერეთელი და თქვენ უყურებთ ძალიან ციფრთებზე. ამოვედით მესტიაში და არ ვინანეთ სიმართლე გითხრათ ზუსტად ის არის რაც გამოცხადებული იყო აი ერთ ღამეში ხელა თოვლი მოგვივიდა ეს დაბლა და ზევით კიდე გაცილებით მეტი იქნება ვიმედოვნებთ დღეს დღევანდელი დღე იქნება აწვალისთვის მიძღვნილი და ვფიქრობთ რომ ძალიან მაგარი სრიალი გველის წინ ნახოთ Somebody's getting it, somebody's getting it.